მე უთხარი. და გითხრის ეგ მეფოდა პროფესორს. არა, სხვათა შორის ესე იყო კითხვა დასმული, რომ აი რა ვქნა? ხوار შეიძლება რომ მოვითმინოთ, რომ მუდმივად დაუშვათ კოკოიტი ბომბავდეს ქართულ სოფლებს. ჩემი პასუხი იყო გია ესეთი და იმედია მე საზოგადოება ამას სწორად გამიგებს. უნდა მოვითმინოთ. როგორც მინიმუმ გავაკეთოთ ის, რომ გამოვიყვანოთ ქალები და ბავშვები და მოხუცები, კაცები დავტოვოთ. დავტოვოთ, იმიტომ რომ ნუ ახლა იქ მართლა მეომარი ბიჭები იყვნენ ისინი. ხა 15 წელია კვილებით ინახავენ იმ რეგიონს, ხო? მე მას უთხარი, რომ აუცილებლად ჩაერმებიან მეთქი რუსები. პირდაპირი ტექსტით უთხარი, რომ პუტინი არ დაუშვებს მეთქი იმას, რომ შენ დავით აღმაშენებელივით ეს იგი ტერიტორიები შემოიერთო მეთქი. იქ იყო ნათქვამი, რომ ერთ ღამეში ავიღებ ცხინვალს. ნუ გამომდინარე იმ ხმის შახლეჩამდე ჩხუბიდან, რომელიც აპრილში იყო და რომელიც მეტეხან მოგითხრე, უთხარი, რომ ნუ კარგი მეთქი, ამაზე არ შემოგეკამათები მეთქი, თუმცა ჩემი აზრი მაქვს, მაგრამ კიდეც რომ ერთ ღამეში ავიღოთ მეთქი ცხინვალი მერე რა. რას უშვები ჯავას, რას უშვები დანარჩენ ცხინვალს და ყველაზე მთავარი არგუმენტი კია. თუნდაც ჩვენ ცხინვალი დაგვებრუნებია. მე ვკითხე, შენ ხო გესმის მეთქი, რომ სამუდამოდ ვკარგავთ აფხაზეთს თქო? კიო, მესმისო მითხრა. და ამას არ გავაკეთებო. მე ძალიან ათლათ ვთხარი, რომ მე ვარ დარწმუნებული იმაში, რომ რუსეთი ჩაერთვება. 58-ე არმია შემოვა. მე ეჭვმეპარება მეთქი ძალიან სერიოზულად იმაში, რომ ჩვენი არმია გაუმკლავდება რუსებს, რომ აღარაფერი თქვათ იმაზე, რომ აპრილში ჩვენ ძალიან წარეთ ვიჩხუბეთ და ვამბობდი, რომ დაგვანგრევს რუსეთის არმია მეთქი. სამწუხაროდ ეს არ გაითვალისწინეს, ხათშორის ომის დროსაც ჩვენ მქონდა რამდენჯერმე სატელეფონო საუბარი. მანმე დამირეკა, როცა ცხინვალის ოპერაცია დაიწყო და მე ხათშორის უთხვამს, იცი, მე ძალიან ამას არ მოუყვებოდი კიდე, არც ამას არ მოუყვებოდი, რომ უსინგისობებს არ ლაპარაკობდეს თვითონ. მას უთხვამს ინტელიგენციასთან შეხვედრაზე, რომ მე ნინო ბურჯანაძეს დაურეკეო, როცა ომი დაიწყო, რომ მიშველე მომეხმარე გამოიყენე შენი საერთაშორისო ავტორიტეტი და მანმე ესე ვთქვათ ყურმილი გამითიშეო. ეს არის ცირო გორი უსინდისო ტყუილი. ჯერ ერთი ამით ელემენტარულად დამამტკიცებელი საბუთები არსებობს, ათობით ინტერვიუ, ათობით წერილი, თუ ვინმეს ვიცნობდი საზღვარგარეთ, ყველას გაუგზავნე მეილი, ყველას გაუგზავნე ფაქსი, ყველას გაუგზავნე წერილი, რომ გუშველეთ. არავინ არ ვიყავი, თანამდებობა არ მქონდა. და არანაირი უფლებამოსილება არ მქონდა, ამას ვაკეთებდი იმიტომ, რომ ვიყავი ამ ქვეყნის შვილი. ა ცხინვალის ოპერაცია რომ დაიწყო, მე კატეგორიულად ვთხარი, რომ იქნებ მეთქი გააჩერო, იმიტომ რომ ეს არის მეთქი ქვეყნის დაღუპვა. ა როცა რუსები მოდიოდნენ თბილისზე, მაშინაც დაურეკე და ვთხარი, რომ იქნებ მეთქი რაღაცა თქვა მეთქი, რა გავაკეთოთ, დროშა ავიღო ხელში, ავტომატი ავიღო ხელში, რა გავაკეთოთ მეთქი. ა თბილისი აბსოლუტურად დაუცველი და მე მახსოვს მაშინ ჩემ დაცვას დაუძახე და ვუთხარი, დაუმესიჯე ყველას ჩემს მეგობრებს, რომ იქნებ თბილისის შესასვლელთან გავიდეთ და დავდგეთ მეთქი, ხო, რომ ხა ტანკები ხო არ გადაგულიან მეთქი, რომ თბილისში არ შემოგვიშვან. თუმცა პარლამენტის თავმჯდომარეები გააგაცხადებები გააკეთა, კარგად მოისმინა ყველა დირექტივით შეგვიძლია. ფათაშორის აი აპრილის საუბარს მაშინ და ჩემი და პრეზიდენტის ჩხუბს ესწრებოდა ბატონი ვანომერაბიშვილი, ბატონი კახალომაია და ბატონი დავით ბაქრაძე. არც ერთ მათგანს ხმა არ მოუღია ამ ჩხუბის დროს და მე მიუბრუნდი კიდეც და ვკითხე, რომ თქვენ შეკითხვები არ აგაქვთ მეთქი? კი, ჩაის გასმევა ხო? აი ეს ჩაი, ბუდუ. ცხვენოდეთ ბუდუ, ცხვენოდეთ რა. მართლა შავდღეში ყოფილ ხარ ახლა? ხო, ძალიან შავდღეში ვარ რა. აპრილი გია რა იყო სინამდვილეში ხა 1000 ჭორი იმასთან დაკავშირებით რომ ხა ბურჯანაძე იმითო წავიდა რომ ხა გაბრაზდა რომ ორი კაცი არ ჩაუსვეს სიაში ხა მოდი თქვათ რა ხა პარლამენტის გარანტირებულ თავმჯდომარეობაზე ვთქვი ვარი მიზეზი იყო ერთი ძალიან მარტივი რა ის რომ მე დავინახე რომ ესენი არაფრი შეცვლას არ აპირებენ მე გულწრფელად მჯეროდა რომ იმ ხელა შოკი იყო მაგათთვის 7 ნოემბერი და ისეთი შეშინებულები იყვნენ თუნდაც იანვრის შემდეგ მე ვიყავი დარწმუნებული რომ ესენი რაღაცას შეცვლიდნენ სერიოზულად. სხვათაშორის ეხლა ხშირად გამომდის, მაგრამ აი ისევ ჩემ შვილისთან ჩემ ძალიან ცხარე კამათ გავიხსენებ და მეუბნებოდა რომ დედა რატო გჯერა? რომ რამე შეიცვლება და წამოდი. ნუ ძალიან ვიჩხუბეთ, უთხარიო შენი საქმე არ არის, მიხედე შენ საქმეს და მივიღე მესიჯი ტელეფონზე, რომელიც დღემდე მაქვს შენახული, ზებრა does not change stripes. ზებრა არიცვლის ხაზებსო. ზოლებს. თუ ზოლებსო. სამწუხაროდ ეგრე აღმოჩნდა. იანვარში მე ვაპირებდი პოლიტიკური პარტიის შექმნას, გია. ეს იცი ძალიან ბევრმა ადამიანმა და მე ამაზე დავალაპარაკე სააკაშვილს 21-ში იყო, ხო, ინაუგურაცია 22 იანვარს. არა 19-ში, არა 20-ში, არამედ 22-ში, იმიტომ რომ მე არ მჩვევია ადამიანების
რთული მდგომარეობის გამოყენება და ახლა მე ჩავთვალე რომ ინაგურაციამდე ამაზე ლაპარაკი არ იქნებოდა ჩემი მხრიდან კორექტული. Და 22 იანვარს მე მიშას ვთხარი რომ მე უნდა გავაკეთო ცალკე პოლიტიკური პარტია მეთქი და საპარლამენტო არჩევნებში უნდა მივიღო მონაწილეობა დამოუკიდებლად მეთქი. შენთვისა ჯობია მეთქი ვთხარი და ქვეყნისთვისაც, იმიტომ რომ შენ გექნება შესაძლებლობა რომ დაბალანსდეს ბოლოს და ბოლოს ხელისუფლება, დაბალანსდეს ეს გუნდი. ერთი კვირა მიდიოდა ეს მოლაპარაკებები, კი არა, მეუბნებოდა რომ ნუ მაშინ მე წავაგებ არჩევნებს და ბოლოს ითქვა ესეთი ტრაგიკული ფრაზა. რომელიც ალბათ უნდა ვთქვა ეხა, რომ საზოგადოება მიცოდეს და კარგად მიხვდეს 9 აპრილის ფასს. და ვის უნდა ამ ქვეყნის არევა და ვის შეუძლია ამ ქვეყნის არევა საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე. მე ვიყავი შოკში. ალბათ ოდესმე გიაბარამიძე ამ მაშინ მოყოლებს, ჩემსაც არ დასტრებია, მაგრამ მაშინ მოუყევი და დასტურებს. ითქვა ესეთი რამ, შენ თუ პარტია შექმნი, მაშინ მე შეიძლება არჩევნები წავაგო და მე ომს დავიწყოთ. ეს ჩემთვის ძალიან სერიოზული შემაკავებელი ფაქტორი იყო. და ეხლა როცა ლაპარაკობდნენ რომ ბურჯანაძეს აშინებდნენ, ნუ მაშინ ჩათვალეთ რომ კი მე შემეშინდა, მიუხედავად რომ პირდაპირ გეტყვით, მე მაშინ შემოქარმა მითხრა რომ გასამბობო, გაშანტაჟებსო მაგას როგორ იზამსო. 1%-იც კი რომ დამეშვა, მე არ მქონდა უფლება რომ რაღაც სხვა გადაწყვეტილება მიმეღო. მე მეგონა რომ 21 აპრილს მართლა ეს ხელისუფლება და მიშა პირადად გამოიყენებდა იმ შანსს. რასაც ქვია ის რომ არჩეული ყოფილიყო ნორმალური პარლამენტი, არჩეული ყოფილიყო პარლამენტი ნორმალურად სამართლიანად შემოსულიყო პარლამენტში ოპოზიცია და თანდათან ქვეყანაში უკვე გამოსწორებისკენ წასულიყო. გია მე მართლა მჯერა, იცი, რომ ჩვენ ეს შანსი ჯერ კიდევ აპრილში გვქონდა. აქვს ნინო ბურჯანაძე საპრეზიდენტო ამბიცია? არანაირი ამბიცია ეხა არ მაქვს მე, არანაირი, გარდა იმისა რომ მიშა სააკაშვილი წავიდეს ხელისუფლებიდან. გარწმუნებ რომ ძალიან ბევრი უნდა იფიქროს ნებისმიერ ადამიანმა, ვინ საქართველოს პრეზიდენტობას დააპირებს. იმდენი პრობლემები, იმდენი უბედურება, იმ ხელა პასუხისმგებლობა ხდება მას წინ და ერთი რამეც უნდა იცოდეს მომავალმა პრეზიდენტმა, გია. არც ერთი ვინც არ უნდა იქნეს არჩეული, არ იქნება 80%-იანი რეიტინგით არჩეული და მას ძალიან ცოტა შესაძლებლობები ექნება შეცდომების დაშვების. ეს უმძიმესი პერიოდი იქნება საქართველოს ისტორიაში. ლამით მოგვიწოდებენ რომ 9 აპრილზე ვარი ვთქვათ, იმიტომ რომ არსებობს ომის საფრთხე. მე კიდე პირიქით ვიტყვი, გია, იცი? თუ 9 აპრილი წარმატებულად არ დამთავრდა და შვიდობიანად, კონსტიტუციურად და სამართლებრივად სწორად ეს კაცი არ გავუშვით ამ ქვეყნიდან და ამ ხელისუფლებიდან, ომის შანსი არის ბევრად უფრო დიდი. გავუშვით, გავუშვით. მაგას კი. ამიტომ მე ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია ის, რომ 9 აპრილს მთელი ოპოზიცია იყოს ერთად კონსოლიდირებული ისე როგორც დღეს ვართ. არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ უნდა დავუშვათ ის, რასაც ახლა ხელისუფლება ცდილობს, რომ საზოგადოება გაყოს და თქვა გამოაჩინოს, რომ არის ვიღაცა, ვისაც იარაღით უნდა რამე გააკეთოს და არის სხვა, ვისაც არ უნდა იარაღით რომ გააკეთოს. არავის არ უნდა იარაღით რამის გაკეთება, არავინ ამას არ აპირებს. ხელისუფლება მთელი ამერტკვირიანი პიარ კამპანიებით ცდილობდა საკუთარი ალიბის მოპოვებას მომავლისთვის, იმიტომ რომ მოდი ერთი კითხვა დავსვათ, ისევ როგორც იურისტი. აი რა შეიძლება მოხდეს და რა შეიძლება თავიდან ამიცი. გია, ისევ როგორც იურისტი დავსვამ ერთ კითხვას და საზოგადოებას არ გაუჭირდება ამაზე პასუხის გაცემა. ნებისმიერი საქმის გამოძიება იწყება შეკითხვით. თუ როცა გინდა რომ იპოვო დანაშაულები, ვის აწყობს დანაშაულს, ხო?